აქციის მონაწილეებსა და პოლიციას შორის შეტაკებისას რამდენიმე მომიტინგე დაშავდა. მათ პირველადი დახმარება ქალაქის მეხუთე საავადმყოფოში აღმოუჩინეს. იქიდან კი რესპუბლიკურში გადაიყვანეს. ექიმების განცხადებით, ამ დროისთვის ყველა მათგანი სამედიცინო დაწესებულებიდან გაწერილია. Пациенტები მოყვანილი იქნენ დაახლოებით 3-4 საათის წინ. Ერთი პაციენტი თვითდინებით იყო მოსული, ორი სასწრაფო დახმარების მანქანით. აღინიშნებოდათ მსუბუქი ზედაპირული დაზიანებები, ჩაუტარდათ გამოკვლევები. სამივე პაციენტი გაწერილი იქნა ბინაზე. მიეცათ სათანადო რჩევა დარიგებები. საავადმყოფოდან უკვე გაწერილია 8 დაშავებული პოლიციელიც. მათ პირველადი სამედიცინო დახმარება ქალაქის პირველ საავადმყოფოში გაუწიეს.